ძალიან ბევრი კომერციული ორგანიზაციაც გამოდის და კომერციული ინსტიტუტიც გამოდის ინიციატივით, რომ აი ამ კორონავირუსის გამო შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით რაღაც სხვადასხვა შეღავათები დააწესოს და სხვადასხვა ინიციატივებით და ხშირად ის, რაც ეკრანზე გადის, ძალიან დაშორებული არის რეალური ცხოვრებისგან, გუშინ დამეკავშირდნენ ქუთაისში ერთ-ერთი ქალბატონი საფიჩხიაზე მცხოვრები ლეილა შანიძე, აქვს გამორთული დენიც, წყალიც და გაზიც აი ამ ვითარებაში და არა გადაუხდელობის გამო, არამედ კომერციული ბანკის მოთხოვნით, რომელთანაც მას აქვს თავისუფლი სასესხო დაავლენება. შეგნებულად არ ვასახელებ ამ ბანკის დასახელებას, რომ ვინმემ რაღაც ანტიტონ არ ჩათვალონ ანტირეკლამაში, თუმცა რა თქმა უნდა მას წერილობით უშუალოდ მიუმართეთ და მინდა ვთხოვო ამ ბანკსაც და ალბათ ესეთ პრობლემები სხვა ბანკების წინაშეც ექნება მოვალეებს, რომ დაურჩეთ ადამიანებად ამ ვითარებაში, აღუდგინეთ ამ ქალბატონს. 86 წლის ქალბატონი არის, რომელიც პროტეზით გადაადგილდებოდა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე შვილიშვილთან ერთად ცხოვრობს. აღუდგინოთ ამ ქალბატონსაც ეს კომუნალური სერვისების მიწოდება და სამოქალაქო დავა, როდესაც დამთავრდება ეს ეპიდემია და პანდემია და ზოგადად გადავა ყველაფერი ჩვეულებრივ რეჟიმში, შეიძლება რომ მას შემდეგ გაგრძელდეს. ისე არ გამოვიდეს, რომ ამ ქვეყანაში ყველაფერი შეჩერდეს აი ამ სესხების ამოღების გარდა და მოუწოდებ აგრეთვე სახალხო დამცველსაც, მარეგულირებელ კომისიასაც, ენერგოპროსაც, რომელიც ქუთაისს ემსახურება, რომ აი კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ შეგნებულად ბანკს არ ვასახელებთ, რომ ვიღაცამ ეს რაღაცა რეკლამაში ან ანტირეკლამაში არ ჩათვალოს, იმედი გვაქვს, რომ დღის ბოლომდე ეს შემთხვევა იქნება გადაწყვეტილი. მადლობა თქვენს სტუმრობისთვის.